განათლების მინისტრი ერთიანი ეროვნული გამოცდების სისტემის ცვლილებებზე საუბრობს. დიმიტრი შაშკინი ამტკიცებს, რომ გამოცდების ახალი სისტემა უფრო მოქნილი იქნება, თუმცა განსხვავებული მოსაზრებები აქვთ ამის შესახებ განათლების ექსპერტებს. ისინი მიიჩნევენ, რომ ცვლილებები საატესტაციო გამოცდებიდან უნდა დაიწყოს. გამოცდების სისტემის ცვლილების შესახებ ხმები გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის თანამდებობიდან წასვლისთანავე გაჩნდა. ამ ცვლილების შესახებ დღეს დიმიტრი შაშკინმა ისაუბრა. მინისტრმა განაცხადა, რომ გამოცდების სისტემა 3 წელიწადში შეიცვლება. მაგ არავინ არ საუბრობს ერთიანი ეროვნული გამოცდების გაუქმებაზე, არავინ არ საუბრობს გამოცდების დაბრუნებაზე სკოლებში ან უნივერსიტეტებში და ასე შემდეგ. ცენტრალიზებულად, როგორც ახლა ტარდება საატესტატო გამოცდები, ასევე ჩატარდება ახალი სისტემით აბიტურიენტები 8 საატესტაციო გამოცდის შემდეგ უმაღლესში ჩასარიცხად 4-ის ნაცვლად ერთ ან ორ გამოცდას ჩააბარებენ. განათლების ექსპერტი ნინო გოგუაძე ამბობს, რომ ეს სქემა ვერ გაამართლებს, თუ საატესტაციო გამოცდების დონე არ გაუმჯობესდება. იმ სისტემით, რომელიც ახლა არის დაგეგმილი, საგამოცდო ატესტატის მისაღები, ეგრეთ წოდებული ქეთის სისტემით, შეუძლებელი ასეთი გამოცდის ჩაბარება, იმიტომ რომ ქეთის სისტემა არ ამოწმებს არც ცოდნას და არც უნარებს, იგი არის მოსწავლის შესაძლებლობაზე მორგებული. საატესტაციო გამოცდების დაბალ დონეზე საუბრობს სტუდენტი თამარი მესაშვილი. მე ჩავაბარე შარშან და იმ დონის არ იყო, რომ მოღლეში გადავსულიყავი მხოლოდ მაგ გამოცდებით. ჩემი აზრით არა და თუ უფრო რთული იქნება, ალბათ დააკმაყოფილებს. თავისუფალი უნივერსიტეტის რექტორი კახაბენდუკიძე გამოცდების სისტემის ცვლილებების მომხრეა. კონკურენტული გამოცდები, გამჭვირვალე გამოცდები ტარდება მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში. ყველა ამერიკულ უნივერსიტეტში მიღება ხდება ძალიან გასაგები კრიტერიუმებით, ხო? მეცაზგებს ჩემს ეს ჩვენ აუცილებლად ვაღიაროთ პარალელურად ჩვენი გამოცდების ცენტრში და ის მოდელების საგამოცდო, რომელიც არსებობს მსოფლიოში. განათლების სამინისტრო მოსალოდნელ ცვლილებებს სხვა ქვეყნებში მსგავსი მოდელის წარმატებით ხსნის.